Salmavit, ძალიან რთულია ეს ნახევრად ცარიელ დარბაზში გამოხვიდე, მაგრამ თვითონ საკითხია მნიშვნელოვანი, სრულად არავინ არ იჯდეს და საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი გიყურებდეს ტელევიზიით, აუცილებელია რაღაც გარკვეულ თემებზე საკუთარი აზრის გაზიარება, გუნდის აზრის გაზიარება. რასაკვირველია, ეხლა რაც მოვისმინეთ, ქალბატონმა ირმამაც გაუსვა ხაზი რაღაც თემებს, რომელიც ნაკლებად ეხება პრეზიდენტის მართველობას, საერთოდ პრეზიდენტის შენიშვნებს და თავის პოლიტიკური გუნდის პოზიციას გამოხატავს, თუნდაც წინა საარჩევნო პოზიცია დაარქვით. უამრავი რამ ითქვა, შეგვიძლია ამ თემას გავყვეთ, შეგვიძლია ვიკამათოთ, მაგრამ მთავარი საკითხი არის ის მაინც, რაც დღეს მოხდა ამ დარბაზში. მე ვფიქრობ, რომ ქალბატონ მარიამს ჰქონდა რაღაც ძალიან გულწრფელი და ვფიქრობ მიამიტური ბოლოდინი იმისა, რომ განათლების სისტემასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა რამე იცის საერთოდ. და იმის მერე, რაც თვითონ როგორც აღნიშნა, გააკეთა გარკვეული ცვლილებები ამ სისტემაში და შემოიტანა რეფორმების მთელი ჩამონათვალი, მას მერე არაფერი თურმე არ გაკეთებულა. ამ დროს ბევრია გაკეთებული, არავინ არცერთხელ არ თქვას ამ ტრიბუნიდან თუ სხვა ტრიბუნიდან, რომ რაღაცა თემები ამოწურულია, პრობლემები დახურულია რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ცარიელ მაცივარს, სოციალურ პრობლემებს, უკეთესობის ტენდენციებზე საუბარი შეუძლია პრეზიდენტ მარგველაშვილს. გამორიცხულია, რომ ამ თემებთან დაკავშირებით მან რაღაცა ღირებული თქვას. მას შეუძლია ახსენოს სოციალური პრობლემები, ჩვენ ყველა შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაგრამ ტენდენციებს არასოდეს არ დაახასიათებს. განა იმიტომ, რომ არ უნდა რომ თქვას. არ იცის ელემენტარულად და სიღრმისეული ანალიზი არც თვითონ გაუკეთებია არასდროს, არც არავისთვის დაუვალებია. თორემ არ ამგონია, რომ აპარატში ვინმე მაინც ვერ მოიძებნება, რომ რაღაცა ღირებული შენიშვნა ან წინადადება მისცეს. ერთი შეხების წერტილი ჰქონდა პრეზიდენტის აპარატთან, ახან აპარატზე დავიწყე საუბარი. საკმაოდ საინტერესო ანალიზს აკეთებდნენ საერთაშორისო ვითარების და მიმდინარე პროცესების. ესეც გაწყდა და დამთავრდა საერთოდ ყოველგვარი ურთიერთობა. რატომ დამთავრდა? იმიტომ დამთავრდა, რომ თემასთან თემა არ არსებობს ამ ჩვენს რეალურ სინამდვილეში, რომელსაც პრეზიდენტი ესე ზედაპირულად არ უყურებდეს. და ემოციის ნიადაგზე შეუძლია ნებისმიერი დასკვნა თქვას. თქვას აღნიშნოს იმის თაობაზე, რომ განათლების სისტემაში არაფერი არ ხდება. აღნიშნოს იმის თაობაზე, რომ თქვათ პოლიტიკური სპექტრი, რომელიც თავის გარშემო შემოიკრიბა ერთი პერიოდი, არის ინტელექტუალურად იმდენად მომზადებული, რომ გადაწყვიტოს ან გზა მაინც გვაჩვენოს იმისი, თუ როგორ ხდება კონფლიქტების მოგვარება. და ერთადერთი, რაც გამოძებნა აი ამ თემა, აი უმნიშვნელოვანეს თემასთან დაკავშირებით სასაყვედურო, იყო ის, რომ ქართული ოცნება რატო არ ესწრებოდა თურმე მასთან შეხვედრას. მართალი გითხრათ, გულწრფელად გითხრათ, მქონდა კიდევაც გუნდში ამაზე ლაპარაკი, რომ მუშიშროების საბჭოს თემა კიდევ ერთხელ გადაგვეხედა, კიდევ ერთხელ, სანამ კონსტიტუციით მივიღებთ, საკონსტიტუციო ცვლილებას მივიღებთ, მაგრამ ხვდები შიდაგანად, რომ პრეზიდენტს იმ უფლებამოსილებით, რასაც მას უსაზღვრავს კონსტიტუცია, არ უნდა ქონდეს ის მექანიზმი, სადაც თვითონ ვერ იქნება წამყვანი ფიგურა და შესაბამისად, ისევე როგორც ბევრ ქვეყანაში, ეს სტრუქტურა უნდა იყოს პრემიერ-მინისტრთან, ვინც ახორციელებს რეალურ ძალაუფლება, ხელისუფლებას. არ იცის ეს პრეზიდენტმა? მე მგონია იცის. მავნებლურია ის განცხადება, რომ საზოგადოებას დაანახოს თითქოს რაღაც საშიშროებები აქ ქვეყნის წინაშე, რომელსაც დავძლებდით. რასაკვირველია, იგი რომ ყოფილიყო პრეზიდენტი, იგი რომ ყოფილიყო უშიშროების საბჭოს სრულფასოვანი თავმჯდომარე. და არა მარტო პრეზიდენტი, აი აპარატის თანამშრომლებთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა ორი-ოც სიტყვა. რა დავალება ან რა ინსტრუქცია მიიღო ესეთი ქალბატონმა ანა ნაცვლიშვილმა,
რომელიც ჩამოვიდა საგანგებო მნიშვნელობის ფორუმზე ბათუმში და ვერაფერი ვერ მოიგონა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხისთვის, აი ამ მაღალი დონის შეკრების წარმომადგენელთათვის სახელმწიფოს უსაფრთხოების საკითხებზე ესაუბრა და თქვა, წარმოუდგენელი რა, რომ თითქოს ჩვენი ქართული ოცნების, ჩვენი პოლიტიკური გუნდის მთავარი პრინციპები არის საზოგადოების სრული იგნორირება, რაც თურმე გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ არ დაუჯერეთ და კვოტირების საკითხებთან დაკავშირებით არ მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება. ეს ერთი თემაა, ზოგს გული დაწყდა ამ თემაზე, ზოგს თავისი მოსაზრებები აქვს, მაგრამ როგორ შეიძლება საზოგადოების იგნორირება დაარქვა იმას, რომ ის კანონი თქვათ ვერ იქნა ისე მიღებული და ამას საუბრობს დარწმუნებით. იგივე ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ თურმე ჩვენი მთავარი ლოზუნგი არავინ არ ეცით. შეიძლება ყურადღებაც არ მიგიქცევა, ჩვენი მთავარი ლოზუნგია ყველანი ციხეში. აი ესეც მის მიერ ითქვა. და როგორ შეიძლება ამ ვითარებაში, როდესაც გამოწვევების ესეთი მასშტაბი არის ჩვენ წინაშე მობილიზებული, მობილიზებული იმიტომ, რომ ამ გამოწვევების უკან კონკრეტული ქვეყანა დგას, თქვათ რუსეთი, რომ სატრანზიტო ფუნქცია, რომელიც საქართველოს გააჩნია, ეს არის ის რესურსი, რომელიც მან უნდა გამოიყენოს საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზებისათვის და უფრო მეტი ინტერესი სხვადასხვა ქვეყნების საქართველოს მიმართ სწორედ ამ ფუნქციიდან გამომდინარეობს. და თუ ჩვენ სოციალურ პრობლემებს ვაანალიზებთ, ამ კუთხით უნდა იყოს განხილული და არა ნიშნის მოგებით, როგორც ამ ტრიბუნიდან გვეთხრეს. ზედაპირულობა. ეს არის მთავარი მახასიათებელი, რომელიც გააჩნია პრეზიდენტ მარგველაშვილს. ზედაპირულობა მაშინ, როდესაც თქვა კონვეიერული წესით, ვიღაცამ კონვეიერული სწორი განსაზღვრება ალბათ დაიწყო თქვა შეწყალებების გაცემა. საერთოდ შეწყალება თვითონ, როგორც აგერჩ ჩემო კოლეგამ მითხრა, არ არის ცუდი აქტი, შემახსენა, რომ ამ თემაზე მეთქვა ის, რასაც ალბათ ყველა განვიცდი. შეწყალება არის ის, რაც უნდა გვახასიათებდეს ადამიანებს. მაგრამ რესურსი, როდესაც გაქვს ესეთი, არ უნდა გამოიყენო იმისათვის, რომ ქვეყანას შეუქმნა პრობლემა. კონკრეტულ ადამიანს შეუქმნა პრობლემა, კონკრეტულ ოჯახს და იხვიდე ამ შედეგამდე. როგორ შეიძლება, რომ მოქალაქეობის მინიჭების საკითხზე სრული იგნორირება მოახდინო, ისე როგორც შეწყალების საკითხზე სახელმწიფო სხვა სტრუქტურების? ეს ნიშანდობლივია. და უარი უთხრა ადამიანებს, რომელიც იმსახურებენ მოქალაქეობას, და მისცე მოქალაქეობა იმას, რომელზეც არავით არის აბსოლუტურად საწინააღმდეგო მასალა გაქვს მიღებული, თუნდაც იუსტიციის სამინისტროდან. აქ ბევრს ლაპარაკობდით აფხაზეთზე და აფხაზეთის იმ შვილების დაფასებაზე, რომელმაც საქართველოს შემადგენლობაში, რომლებიც საქართველოს შემადგენლობაში განიხილავდნენ აფხაზეთს. მათ შორის იყო ემხვარი. თავად ემხვარი, რომელმაც სწორედაც პირველმა განაცხადა, იმ საბჭოში შევიდა, დამოუკიდებელი საქართველოს მართვის საბჭოში და სტრუქტურებში შევიდა და მისი შვილიშვილი, რომელსაც საკუთრებაც გააჩნია საქართველოში, ოჯახიც, ნათესავებიც, მას უარი ეთქვა მოქალაქეობაზე. უფრო მეც გეტყვი და უფრო უარეს. არა თუ უარი ეთქვა, საერთოდ არ განხილულა და ესე მექანიკურად ყველას უთხრა უარი და არა მარტო ემხვარების შთამომავალს, არამედ უამრავ სხვა ასეულობით ადამიანს, იმსახურებდა და თუ არ იმსახურებდა, ეს მეორე საკითხია. ამბიციური, ზედაპირული და რაც აქ მოხდა, მე მგონია, რომ ეს ყოველგვარ ზვარს სცილდება. სამწუხაროა, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ იმ ხარისხის დებატების გამართვა, რომლის საფუძველი წინაპირობა უნდა მოეცა პრეზიდენტ მარგველაშვილს. სამწუხაროდ ვიგონებ იმ პერიოდს, როდესაც სოფელ-სოფელ დავდიოდი და მის კანდიდატურას წარუდგენდი იმ საზოგადოებას, რომელსაც მეორე დღეს ხმა უნდა მიეცა, ან მეორე დღეს პირობითად ვამბობ, ხმა უნდა მიეცა მისი კანდიდატურისათვის. სამწუხაროა ის შეცდომები,
რომელიც დაუშვა პრეზიდენტმა, მაგრამ არავინ არ იცის, ჩვენ ერთმანეთთან რა ურთიერთობა გაგვაჩნია. საერთაშორისო თანამეგობრობა გვიყურებს როგორც ერთ მთელს. გაუგზელეთ რა. საერთაშორისო საზოგადოება გვიყურებს ერთ მთელს, ერთ მთელს. ორგანიზმს, რომელიც ჯერ არ დამწიფებულა და არ ჩამოყალიბებულა როგორც სახელმწიფო. და ამის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ნიშანი არის პრეზიდენტის ინსტიტუტის არათუ სისუსტე, არამედ მავნებლობა. სამწუხაროა, რომ აი ამ სიტყვების თქმა მიხდება დღეს ამ ტრიბუნიდან. დიდი მადლობა. გმადლობთ, ბატონო გია. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე.